Dame su electi, Lugo. Oh. Ah, oh, mi ti chiede un elce. Alo? Da Roma li carvizziro. Vince? Che? Dacolo e bitromeli car. Advocati, gogo. Isa, sheni na khwa minda da ktsalia. Movitsli khom shvidoba. Ki, isa idea maqs da jer shen minda ro kitkhra. Khoda, ukbro mzias kafeshi viknebi atsuchi da ik gamodira. Კარგი მოვდივარ. ვინ? არავინ. მასად მიდიხარ. მამაილაგი, მამაილა. გიძალი გამიღეპირი ეს რა არის შილო ადამი აგიჭამია არასოდესა უფრო ძიძე გამიღე იმე აბეგრე როგორ უნდა ვიმუშაო კაცო უფრო ძიძე გამიღე მეთქი რასაზო გამშილო აიო ეგავი რახნევა კაცო რახნევა ჩემს ასი გამალევინე ეს შენა დინაცვალე მიხე მუშაობდა თუ შეიძლება გვაცალეთ მუშაობა არა შენ არა აი მან მაცადოს და შენ კიდევა პირი დააღიაბა პირი ანდ გადმოაფურთხეთ მე დაბლა ადამი ფურთხო შილო აი ეგ ჩააფურთხო აი შენ შენ ლაბადაკები შენ არა ფურთხევა გიტყლავეთ ჩემ სახლში ა ბატონო მიხეილ, პაციენტი მიზის და თუ შეიძლება გვაცადეთ მუშაობა, კარგით? გავიგე, მაგრამ ეხლა ემხმაუში როგორ დავიძინო მე? აქ ალბატონო თუ საკალაბატონე სიდედარო. გვერდი შეიბრუნეთ. თუ არ იხრენთ, ხმაურიც აღარ იქნება და მეც აღარ შევწუხდები და არც ხელს არ შემიშლით. რა საგავს ეს შუბეთ ძალი? გინეცელეთი, კი გააღე პირი, გააღე ენა შეყავი შიგნით ენა ენა. უი მე! კი არ გადაკლაპო მეთქი ბიჭო. აი მარცხენა მხარე აიღე, მარცხენა მხარე. ჰო. აი უკანაკბილი, ესე უკანაკბილი დამანახე, უკანაკბილი კარგად გააღე, კარგ. ჰო. დასაპლომბია. მაგრამ ძალიან უკან არის და ახლა რა შეძურება იქ? ხო არა მოვიღოთ. იცი იმას დაგალევინებ გამაყუჩებელსა. თუ კიდე კიდევ არახს დაგალევნებ 60 გრადუსიანი ჭაჭა გვაქვს ვერაფერსაც მე. შენ აკეთავ აი ხელ ეგენაცვალე იმ ჩემ ჭაჭაი თავი დაანები აი ეგრე აქაი გადასალევი ჭაჭა მე არა მაქვს სახში. მამინდომა ახლა აი ნოკაინი შამწვლელი. ეს უმადურეს, უმადურეს. ციხიდან გამოვათარიე და ეხლა იმ цаრი არაყი ენანება ავადმყოფის თვითს. ჩადი თქვენი აი. უზრდელი, ეს უზრდელი, ეს უზრდელი. გადმოაფუთხე. აი ეგ გინეცოლი. აბა მინდა ვარ. აი მე ეთო. გოგო. როგორ აღმოდი და ჭიქი. მოდი აბა. ისა კავას ხო დალევ. მოიცა? აი მე არა გოგო, სამი ჭიქა მაქვს უკვე დალეული ბებია ჩემის გადამკიდე. ახო. ისა რა ხდება ნინო აბა? ეხლა რა ვიფიქრე ეთო? იმ ბალიკოს ბიჭმა გოდერძა. ჰო, გოდერძა.
მაინც რო უჩივლა ბიჭებს. არ დავსაჯოთ მაგის გამო. მაგაზე კარგს, ვერაფერს ვერ ვიზამთ ნინო. აი, გაიქრა. ხოდა ეხლა ვიდეოც ხო გვაქვს გადაღებული, როგორ უსამართლოდ დააკავა ბიჭები. აი, როგ ვემუქრებოდა. ეგეც ხო გადაღებული გვაქვს. ხოდა მაგის საფუძველზე შეგვიძლია მოვითხოვოთ მორალური ზიანის ანაზღაურება. ფული, გოგო. ხო? ხოდა ეხლა ეთერა დეიდასაც ცოტა შეხავათი მიეცემა, რაც მაგამ ფული დახარჯა, იმის ნახევარი რომ მოვატანინოთ მაგოხერსა. ცუდი იქნება. ძალიანაც კარგი იქნება. მაგრამ მაჩვენია ბანინო ის არა ჩანდეს კაცო, მე რო ვურტყავ გოგიტას. არა გოგო, ეგ მონტაჟის დროს ამომჭერი. ნახევარზე მეტი ეგ იყო. ხო და აბა რა ვქნა? შევიტანო. შეიტანე. აი კრერა. როგორ მიხარია ეგრე როზრუნავ ჩვენ ოჯახზე ნინო? ხوار შეგიყვარდა შენა ბიძა ჩემი? ვაიმე. ბიძა შენია. მე შენი უფროსი ძმა მეგონა. ხო, კაი ვიხუმრე. ხო და რა უნდა მეკითხა ისა და მართალია რომ ბიძა შენს ბევრი ცოლი ყავდაო და ყველა გაუშვაო. ახლა ბევრი ცოლი რო ყავდა მართალია, მაგრამ მაგას არ გაუყრია, ბებომ გაუყარა. გასაგებია. მაგრამ ნინო, ისინი არ მოსწონდა და შენ კიდე მოწონხარ. რაიმე. განამაგიტო ვიკითხე კაცო, ისე აი სიტყვის მასალა თორე განარა. ხოდა ახლა რაც შეეხება საქმეს, ვაკეთებთ, ხო? ვაკეთებთ კი. შენებს რო უთხრა მაინც, რა ვიცი. კარგი ხო, და ველაპარაკები. ხო, უთხარე. და თედოსთან რას დამაპარებ? ვისთან? ჩემს უფროს ძმასთან. მე რა უნდა დაგაბარო, გოგო? მე ხო არ ვიაქტიურებ. მაინც ხო გოგო ვარ და ჩაქრი შენა. მოკლედ მეწავედი ახლა მოველაპარაკები ჩემებსა და მე შენ გადმო. აი, მიდი, მიდი აბა შენ ამდროები. აბა ნინო, კარგად, კარგად, აბა კარგად. თედო. თედო. ბიჭო. ადექი ბიჭო მოვიდა შუადღე, გასმო. იგი ახლა მიხოც გამოვაცაც არის და დავლიოთ ჩაი. აი ძაო, ჩაი ახლა მეც არ ვიცი. დაალებე თავი. ისეთი რაღაცა უნდა მოგიყვე საჭირო არ არის თედომ გაიგოს და. მე ნახევარ ცხოვრებას ძილში ატარებს ეს კაცი და მეორე ნახევარს კიდე ცოლების მოყვანა გაშვებაში. დედა, ნინოს შევხდი ჩვენ ადვოკატს. რასა გოგო, ამის ახალ ტურფაი? რაო, რაუნდო? რაო და გოგიტას ვუჩივლოთო, მორალური ზარალი ავანაზღაურებინოთო. რასა? ო, გიდი არ დაიჭიროს ეს უბედურები ეს. აკეთა აქ იმას დასაჭერად საქმე. ეხი მორალური ზარალი თანხებში რამდენია, გო? რა ვიცი, ახლა რაც დახარჯეთო, იმის ნახევარი გამოვაო. ეჰე. ეგ ძალიან აზრუნა შენ ოჯახზე და არ ვიღავი. რაო, ჩემზე რა გითხრა? ისეთი არაფერი. ისეთი როგორი მაინც, ესეთი რა გითხრა? შენ აღარ გეძინებ. მე ფოსტალიონი კი არა ვარ, ამბები მოგიტანო ის რას მეტყვის იქა. შარვალი გაუთოვებულია ჩემი. იგე შკაფში ნახე. ანა გაის ქალი მამაშორე თაქედანა,
ანა რა და ციხეში დაუბრუნდები, მანამდე კიდე გადაუბუღავ აკაურობას. რაო, მამი, გაგაღვიძა ასიდეთ. ბიჭო, ჯერ ხო ტისაბურღავს. და მეგრე ეგრე ბურღავს და ბურღავს თვითონ ეგ შობენ ნაშობიე გა. და იცა უბორნია შარშავას რომ ეცებს. ატისენიეთი. ცეტები, იგე ცეტები. აი თუ რა რითი ვერ დაამთავრე რემონტობანა იუ შენ ვიღას ასწერ ამდილითა ისა და ადვოკატ ნინო აი დედამო რაო რაო და ეგ ეხლა მამწერა საქმე მაქვს თქვენებთანო და უნდა გადმოიდეო აჰა ბიჭო ჰეი დედა მეტი საქმე რო არა გაქვთ რა ოი გამეცა ეხლა უნდა წავიდე იგი ფირუზაი ტრაქტორი უნდა გამოვარტო და ის ზემითაური პლანი უნდა მოახვნეინო ბარემა და მოიშურო ეგ ამბავი რა. ბიჭო, აა, მაიტა ფირუზაი ჩემზე შააპარე ხა. ნეთ დაიცი ის რამე. გინა შააპარე ფირუზაი, გინა კიდე გამააპარე. მე მე-13 რო გეუნები რა. უჟმურო, უჟმურო. მიაკიდე მადა, მიაკიდე. რაღაცა რეალი არის მის და ხომ შვიდობა? საფოფიო. მე მგონი დაახეცა დედაჩემმა ექიმო. ან კიდე გული წაუვიდა იმ უბედურს და ბანჯრიდან გადააგდო ეს რო. გამარჯობა. არ გაზანდებოდი ძალიან დიმაძურა. კარგად იყავი გინაცვალე, კარგად. აი, რაც გითხარი, არა, რა დანიშნულებაც მოგეცი, აუცილებლად გააკეთე. სოდიანი გამოივლე და კიდე რაც გითხარი ისინი. კარგად, კარგად. უი, მე ნერვებზე მომშალა ამ პაციენტმა. რა გინდა? ხოჩუმად იყო და ძალიან კმაყოფილი ჩანდა ეგ პაციენტი და როგორ მოხდა? მე არაფრით არას ტკიოდა, ყვილად დამიღო პირი. მოვლის საშუალებები დაუნიშნე მარტო და კონსულტაციისა გამოვარტინა. მე თუ არად ტკივა, არა რას მოდიხარ, ა? მოწლილი ხარ, შედალოცვილო შენა. იგე მე გინაცავს დედაბა. აბა მაშენ როგორ დაგცხრო მიაყვა, აი რას ნიშნავს დედის ხელი. ეგ რა არის შვილო? გიულ გამოყუჩებელი. მე გარდამი ნიშნია შენთვინა. ბარო. ხო, მაიც არამენ ამცხარი გამააცხე ჩვენი ნინო მოდის თუმრათ არა. იჰე. ჩვენი ნინო? ჩვენი ადვოკატი ნინო. ხო, ჩვენი ადვოკატი კია. მაგრამ ფირუზას გოგოა იმ ტრაქტორების კურდისა. რა დროი ტრაქტორი მაქტორია ერთი რა. რაც გითხარით გააკეთეთ ხლემ საათში თუღოლამ. ესა და იდეალი ესია მოვნება თედოძია თუ მედოკი. მე რა ვშვირო, მე რა ვიაბა. კვერცხი და რძე მაგთ შაქარი და ფქვილი არის ამოსატანი მაღაზიიდან. დიდი ფაით ერთი ათილარი მომიცი რა. მე კარგი ხო, კარგი ხა. ა კი მაგრამ რა უნდა ეხლა? რისთვის მოდის ნინო? ფული ხო უკვე გადაუხადე. კარგი ამბავი მაქვს შენთვის. აბა უთხარ. ბებო. გოგიტას უნდა ვუჩილოთ. წესების დარღვევით რო დაიჭირა мамаჩემი და თედო. მორალური ზარალი უნდა აგვინას გაუროს. ფული, რაც დახარჯე, იმის ნახევარი. ხო, ყოჩა გოგო. დაიცა შვილო, აჰა, შენა კიდევ 5 ლარი. და ბარებს გუშონი მალაკოც წამაიღე და იდეალი გამააცხეთ. ფირუზას უყვარდა და მაგასაც ეყვარება. შენ რა იცი ფირუზას რო იდეალი უყვარს? რა და 60 წლის თავი რო გადაუხადე ჩემ გოგიას? აი მაშინა მთელი ლისტი შეჭამა ფირუზამ, აი ვეჭირი კი ჩამოსა მაგანა.
მოკლედ ეხლა მე წავედი და მალე მოვარ რა. ბიჭო, მიიღო სადღა დაიგარგა რო აღარ გამოჩდა. ფირუზასთან არის. ფირუზასთან. შენი ნიშნობის ამბავზე. ნეტა არასარაკუნებდე რა. ტრაქტორი საქმეზეა წასული. მოკლედ მივალ და მოვარ რა. უიმე ტრაქტორისტის გოგო თავარი მექანიზატორი გოგიას ოჯახშია. აბარტი გამაგებინე როდის უნდა გამოცხვე ეგეც რა? დაიჭერ. ნეტა მეკიდა რაღაცა და თქვენი მეძე არ დაგგარიყა. კი. ანაღლე ეთერას ფულები. კარგი, ხალო, სუფურ როგო უნდა ჩაკირო და წავალ რეისში და ჩამოგიტანო მაგ ფულები. ნეტა როდის იყო შენა რეისიდან რამე მოგკონდა რომ ეხლა მოიტანო, ა? აჰა. იქნება ნინო რომ მოა, მაშინაც წამომაცახო ეგ ის სიტყვები. უი, თუ წquienat არ იქნები, აი ეგრე ვისა. წამოდი შენა შვილო. წამოდი ახლა და კბილი უნდა გაგისინჯო. რა მდგომარეობაში გაკ? წამო. კარგი, დედი, მაიტა თავი დამალები, ბალდი ხუაღარა ვარ არა. იმე, შენ ჩემთვისა ყოველთვის თოთობალდი იქნები შვილო. თოთობალდი თუ მიქნები, თოთობალდ მე კბილები არ ამქონდა და დამალები თავი და. არც ენა გქონდა ამ სიგრძე. წამოდი ახლავე უნდა გაგითვალიერო კბილი. თორე აი დინო რომ მოვა, გეტყვი რომ კბილის ექიმისა ეშინიან მეთქი. კბილის ექიმისა კი არა, შენი მეშინია, შენი. მე რა კბილის ექიმია რა ვარ? დედი, მამის მინე შენი კი მჯერა, მაგრამ მილამ სერტიფიკატ არა ვნახავ, ვერ დაგიჯდები იქა. სერტიფიკატის გარეშე ხოდა მიჯექი ერთხელა. კაი, მელაც დავიჭირე რომ დაგიჯექი. ეგე მიხო და რაც გინდა ის უხო. მე მიხო ფირუზასთან წავიდა. ეგე რა პაციენტი დაკარგე დედა ჩემო? აჰა. მოვიდა გოგო და რა ჩემ ფეხები და გაკეთებული რა. მე ვა, ნინო, შავო გენაცვალე, მოდი. ვა, თედო. გამარჯობა. გამარჯობა. აი. ი რა დაწუხდებოდი ეგე გოგოები აცხობენ მე დოქტორ. იდეალს ვაცხობთ. მოდით, კაცო, რა კარებში დგეხართ? როგორც საკუთარ სახლში, ისე ჩემო ნინო. მოდი და შეგეძლოთ. მოდი გენაცვალე, მოდი. ყავას ხო და ლევნინა ძალო? აი ხლა თუ გაგცხე ხელუკუღმა მე რა გაიგებ შენა? ი გურიტებო. მე ეგეთად არ გამისრდი ხარ ბებო. იტალიაში გავმაიმუნდი. ყავას ხო და ლევნინო? ჩაი მიხჩევნიან. ხუთი ყოვსი შაქარი ჩაუ. არა არა, 4, ნამცხვართან 4-ს ვიყრი. ეგეც შეღავათია ხო? აბა, შვილო, რაღაცა საქმეო, როგორ არის საქმეები მითხარიეთ? ხო. საჩი ვარ შევიტანე გოგიტას წინა აღმდეგ. დამამტკიცებელი ვიდეო მასალაც წარვადგინე, რომ ეჭვმიტანილების დაკავების დროს ადგილი ჰქონდა ძალადობასა. თან დიდი კომპენსაციაც მოვითხოვე. ხო არა გეჭრა? არა, არა, უწლეთა მუგეში. ყოჩა. მაინც რამდენი იქნებაო კომპენსაციაო დაახლოებით? ჯერ არ ვიცი. მაგრამ კარგი სოლიდური თანხა იქნება. შენა აქედან რამდენი უნდა აიღო? ნუ ეხლა წესით ეგეთი საქმეებიდანა, თუ იდეა ადვოკატისა, ადვოკატს 25% მიაქვს. უი მე. 25% ბევრია. შაქრისა არიყოს. დედი, კარგი, ხალო, რა მოგივიდა? ეგოგო რო არ ყოფილიყო, მაგ ფული ამაღები იყავ შენა. არა, ფულში არ არის საქმე. მარაშია. პრინციპებში თუ სიყვარულში. წავედი მე.
კარგი, გოგო გაგეხუმრე რა იყო. მაიმი, არა, ითო, არა. უნდა წავიდე მე ისედაც მეჩქარება და გაგაგებინებ თამბავსა. გაგაცილებ, არა. გაგაცილებ. კარგად, აბა, კარგად. არა, არა. აშკარად უყვართ ერთმანეთი. ეს გოგო თავიდანა იგეთი შეუხედავი მეჩვენებოდა. ეხლა იგეთი საქმეები წამოიწყო, რომ თანდათანა ლამაზდება. იმედი ამასაც არ გააგდებ სახლიდან. გავაგდებ კი არა. თელ ცოლებს აქ მოვიყვან, თედოს ცოლებსა და იქნება შაჰივიტა. აქ არამხანა უნდა გამიხსნა, დიდი მადლობა. აი ფხორე, ხლა აი ფხორე. ნინო, მაიცა, გოგო, გითხრა რაღაცა. გისმენ თეოდორე? ეგრე მაგრამ უმეძახი თორე, ჩემ ბოტანიკის მასწავლებელი მგონი ხარ. რაღაცეები მინდა გითხრა და აზრები ვერ უყრი თავსა და კარგი, დავალაგე და მერე დამირეკე. დავალაგე უკვე. გონდე ეს შენი იმედი. რამე დააშავე? განზრახ სიყვარულში ვარ. ეჭვი ტალეთი. მერე მირაშუაში ვარ. რაშუაში ხარ და ადვოკატის დახმარება მჭირდება. ანუ? ანუ შენ ამჭირდები. ძვირი დაგიჯდება. რაღამე შემარჩიე, ადვოკატების მეტი რაღაა. მე შენ გარდა სხვა ადვოკატი არ მინდა. ჰო? ჰო. წინა ოთხ ადვოკატსაც ეგრე უთხარი? ვის ოთხ ადვოკატი? ეხლა მაგიდურ ვარი? აი ეს იურისპრუდენცია რო არ ვიცი, იმიტომ არ გამამდის შენთან ლაპარაკი. ბიჭო. იურისპრუდენცია რაშუაშია. სისხლის სამართლის კოდექსით ნებისმიერ მამაკაც შეუძლია სიყვარული აუხსნას სრულწლოვან მანდილოსანს. ჰო? ჰო. მე მაიტა გაგაცილებ მაშინ. აბა წამო. ვინ უნდა იყოს? გამედა გეტყვი. აკამშვიდობა. როგორ ხარეთ? უყურე ახლა ამას რა. რა გინდა? დღეს რომელს გვიჭერ? არა, რა რას გიჭერ? გაბატონი ეთერი სახშია? ჰო, შემო. ჰო. ეგ მე მიყვარს. აი, გოგო, დენანება. და მეორე აიღე. მეორე. რაო? მოგივიდა საჩივარი. რა საჩივარი ეთო? ვითომ არ იცის? მე დააჭაგო. აბა, რაში ეს ვილო საქმე? აი, მე მაგოდით. კაბინეტი მткиვა და ეთერაბებს წარმოედი სამკურნალოდ. კაბინეტი გააკეთაო და ხო ეგრე? მომეს მათო მართლა კბილი ტკივა. 33 კბილია. წამოდი კაბინეტშია. მომყევი ახლა ვე წამოდი. არ არის ეს სანდო. უეჭველი გაიგო ნინომ რო უჩივლა. მე კარგი, იქნება და მართლაც ტკივა. კარგი დედი რა, შენ კიდე რა ყველაფერს იჯერებ. მოდი ეს ბამბანერკა გავხსნათ. მოდი, რაღაც. აბა, მითხარით ახლა რომელი კბილი გაწუხებთ? 33-ია. 33? წეღა ხო გამომიცანი და აბა დამიღეთ კბილი. ეთერაბებო. 33 პროკურატურაშია. იგი თქვენ ადვოკატ საჩივარი შაუტანია და მაგაზე სალაპარაკოთ მოვეთ.
ჩემი დაპატიმრების ორდენი ხო არ მოგიტანია, რომ პაციენტებს უკანონოთან კურნალობსო, ა? როგორ გეკადრებათ ეთერაბებო? მაგაი მეზობელთა როგორ ვიკადრებთ? მეზობელთანო? მაშ მიხოდა თედო რად დააჭერინე? მეზობლები არ იყვნენ თუ გურჯაანელები იყვნენ? მოკლედ ეთერაბებო, ამ ოჯახში ყველაზე ჭკვიანი ქალბატონი თქვენა ბრძანდეთ. ხო? დიახ. იმ ადვოკატსა ის საჩივარი გაატაინეთ უკან და მერე მე ყველაფერს შეგისრულებთ, რასაც მეტყვით. თავი გადასწიე, ჯერ კბილებს მიუხედოთ და მერე სხვა რამეზე მერე ვილაპარაკოთ. აა, მერე კბილზე რამხელა ფუღურო გაქვს. ორი კატლეტი თავისი პიურეთი ჩაეტევა შვილო. რა მეკარიესება ეთერაპებო, კარიერა მენგრევა თავზე. რატოს კარიერა შილო? ჯერ კბილი გაქვს მისახედი. აბა გაახეპირი კარგად. აეგრე კარგად. მიდი. ასტკივდა ბიჭს კბილი. აფერისტი. მან ორი ვარიანტი არის. ერთი ან მართლა სტკივა. ან კიდენე შენგებრანჯება ისე. მესამე ვარიანტს გამორიცხავ, რომ საჩივრის გამო იყოს მოსული. აი, მე ექსუ დამავიწყდა. ბიჭო, მე რას მეკითხები? ძადი კითხება. ბაჩემსა გითხრა ეგრე ნინო მაჰა? თლათ ეგრე არა, მაგრამ დაახლოებით. იცი რა ვფიქრე? ეგუნა მოიყვანო ცოლათა. ადო უკატი გუგუა. მეუცა ფიქრობენ ეგენი ხო იცი? მეთქი ახალი არა მე მეთქი. შენგან ძოლების მოყვანის მეტი რა გამიგია, ჯო? არა. დაო, ეს არის ცინცხალი. ცალფნობში აი ისევ. რო არ მოეწონოს ბებოს და ისევ გააგდოს. მამის მილე დისულო. ხო. გოგიტაი რო ისრიდან ამაძრობს იმ ფულს. მემრე მეეწონება. ხო და ეგ გოგიტა ბებოს უზის ეხლა კაბინეტში. ვითომ კბილის ტკივა, მაგრამ მაგას სხვა ადგილი ეწება რა. მოვიდ, ვინ გოგიტა ეგ საფერჭაფრი? გაიცა, აჰა, ესეც აეგრე. თაბაშირით ამოვქონე ეს ფუღურო და თუ აგტკივდება, არ მესარება, მოხალ და ამოკიღებ. უკვე მტკივა. მტკივა? მაშინ აბა კარგად ძიძზე გააღეპირე. არა, ვიხუმრე რა ეთერაბებო, რა დედას გეფიცები, არა მტკივა რა. აი, არა მტკივა. არა. ო, მაშინ აბა დადე აქა 200 ლარი. და მერე რასაჩივარზე ამბობდი, მერე მითხარი აბა. რასაჩივარზე დაიდე? ჯერა მეთქი 200 ლარი თქო, ხო? ი ბატონ. აი. აბა გინეცვალე. აი ხლა მითხარი, რომ რა გინდოდა, ჰა? ქალბატონო ეთერ. დიახ. იგი თქვენი ადვოკატი როა ფირუზა ანტონინო. ხო. სარგებლობს ეგა. ო, სარგებლობს იმით, რომ თეტოს მოსწონს. ხო? ხო. ხო და არა ჯობია, რაც სასამართლოს გზითა უნდა წამართვას მაგან. პირდაპირო თქვენი წილი თქვენ მოგცეთ. ხო? ო, რაღაცა კარგად ვერ გავიგე, რა წილიო? აი ცოტა უსმაკლია და ცოტა ხმამაღლა მითხარი შვილო. რა და საჩივრის საფუძველზე სასამართლო ხო დამინიშნავს გადასახადს? ხო. სახელმწიფო ხო წაიღებს მაგედან? ხო.
ადვოკატი ნინაცხოც აიღებს თავისას. რაღა დაგჭება? არასჯობი არამე კონკრეტულ თანხაზე მოვილაპარაკოთ და კონვერტით მოგართმევთ თქვენა. ჩეეტევა კონვერტში? რამდენიმე კონვერტით მოვიტან. მე რა კაცკვიანი ბიჭი ჩანხა შენა, გენაცვალე შენა. წამოდი ახლა, წამოდი იგეთი გემრიელი ნამცხარი უნდა გაჭამო რომა, წამოდი. მე კბილი? მე არა უშრე კბილი, მაინც ამოსაღებია და მართალია. ისე როგორი კარგი ხელი გქონია თეთერა ბებო? როგორ შემაყარეთ სტომატოლოგიური კაბინეტი? ხო, გიდაცვალე შენ, ხო. იბა კარგი, გიდაცვალე, კარგად ჩამხარდი, კარგად. როგორ ჩაიარა ოპერაცია? ხო, მეც მაინტერესებს რა ხდებოდა აბა. რა უნდა მომხდარიყო სტომატოლოგის კაბინეტში? ოი, მე ისეთი დამჯერი და ჭკვიანი ბიჭია, როგორც სულაც არ უტირებია. არა, ნიკორნალა. ო, თანაც ძალიან კარგად. ძლიერს ატავდა ეგ აი ხასიათს. კარგ ხასიათს ზედადგომა. ეხლა ნახე შენა. უყურე ამასა? ადვოკატი ნინაცხოც აიღებს თავისას. რაღა დაგჭება? არასჯობი არამე კონკრეტულ თანხაზე მოვილაპარაკოთ და კონვერტით მოგართმევთ თქვენა. რა ხდება აქ, ჰა? რა და მომსახურეობის გაუმჯობესების მიზნით თქვენი მკურნალობა იწერება. გმადლობთ, რომ სარგებლობთ ეთერ დენტით. არა ვარ მეკა, არა ვარ მოიტაში, ჩამიდეს, მე არა ვარ. იმასალებს ესეც დაემატება და ბებო ნახევარი ფული კი არა მთლიან სამოვიღებთ ერთად. მე ბებო გინაცვალო შენა. გოგი, შილაკეთ მოგძანდით. ნამცხარს ხომ არ მიირთმევდით გეთაყვა? გმადლობთ. დილას მივირთვი უკვე დედი ჩემისა. კარგად იყავით.